საბავშვო ლიტერატურული კონკურსი ბუკნაჭო დასრულებულია და გამარჯვებულებიც ცნობილია. ორგანიზატორებმა წელს გამარჯვებულები სამ ნომინაციაში გამოავლინეს. მე წარმოადგენ ჩვენ სტუმრებს და ერთად ვისაუბრებთ კონკურსის შესახებ, წლევანდელი ღონისძიების შესახებ და მათ საომარ გეგმებსაც შევიწყობთ. ლიკა ჭერლიძე შემოგვერთდა კონკურსის ორგანიზატორის სტუდიაში. მოგესალმები ლიკა და კონკურსის გამარჯვებულები ქალთონ თინა ჭეშია, საბავშვო მწერალი, პირველი ადგილი აიღო ქალთონო თინა და მოგილოცავთ რა თქმა უნდა და ქალთონ მაია დიაკონიძე, რომელიც ერთ-ერთი გამარჯვებულია, ასევე მესამე ადგილი ქალთონ მაია სერგო, ამ შემთხვევაში პოეტი, მწერალი ქალთონ მაიაც. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად, მინდა მოგილოცოთ კიდევ ერთი წარმატება და აღიარება ამ კუთხით და მრავალი მომელოცოს რა თქმა უნდა. ლიკასთან დავიწყებ თუ შეიძლება. წლევანდელი ღონისძიება როგორ წარიმართა ლიკა? თვითონ ინტერესი ავტორების მხრიდან და ზოგადად რას გვეტყვი, როგორ შეაფასებ? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მიხარია ხოლმე, როდესაც ამ თემით ინტერესდება. არა მარტო მედია, არამედ საზოგადოებაც და ჩემთვის მოულოდნელი იყო კონკურსის დასრულების შემდეგ გამოხმაურება. იმხელა რომ არ ვიცი, ძალიან უნდათ წიგნები, აინტერესებთ ეს პროზა, მით უმეტეს ბავშვებისთვის ალბათ უფრო ადვილი წასაკითხია და ამიტომ მშობლები ძალიან ბედნიერები არიან ამ წიგნით და რა ვიცი, რო არ მოგატყუოთ მოლოდინს, ცოტა გადააჭარბა ჩემ მოლოდინს მეორე კონკურსმა. პირველზე იყო ძალიან დიდი გამოხმაურება იყო, იმიტომ რომ პოეზია იყო პირველი, ხო, როგორც ხო, მაშინ დაფინანსება ცოტა სხვა გზით მოიპოვეთ, ანუ სანამ კონკურსი დაიწყება და მანამდე იყო უკვე ბუკნაჭო პოპულარული, მაგრამ ეს მეორე რაღაცნაირად უკვე ყველა დამშვიდდა, დაწყნარდა, იცი, ანუ დამკვიდრდა, რაღაც სახელიც შეექმნა ისეთი კეთილი პროექტის და გამარჯვებულები ყავს. სხვათა შორის მე ძალიან გამიხარდა, როგორც კი გავიგე გამარჯვებულები, იმიტომ რომ ქალბატონ თინაზე ვიცოდი, რომ საბავშვო მწერალია. ანუ იცით რა არის, მივხვდი, რომ სწორად იყო შერჩეული ჟიური, დღემდე უკვე ერთი კვირა გასული თითქმის, ცოტა მეტიც და საერთოდ არანაირი პრეტენზია არავის არ გამოუთქვამს. ყველა ვარ ძალიან ახლოს ხომ კონკურსებს ეითქვას. კი, ეს ახლოს. არც პირველზე არ გქონია ჩვენ რამე ისეთი ინციდენტი საერთოდ არანაირი. ჟიურის წევრები ვინარიან? ჩვენ შევცვალეთ, რა თქმა უნდა, კი, იცვლება. ქალბატონი ელენე სალარიძე, მწერალი კრიტიკოსი, ქალბატონი მარინა სალარიძე, ყველასთვის ძალიან საყვარელი. სალარიძე, ხო, ძალიან დიდი ბოთიში. რა კარგია, რომ მარტო არ მოვედი, აი შენიშნები. მაქვს მშვენიერი. ქალბატონი მარინა არის ლიტერატურად მცოდნე, ისეთი ადამიანი, რომელიც შეაფასებდა ლიტერატურული კუთხით და პოეტები ლაშა ბიბიჩაძე და ბაკურ გაბუნია. ანუ არც ლიტერატურა დავკარგეთ, იქ რაღაცა ცოტა ისეთიც ჩართვებიც შეფასდა და რაც მთავარია, არის ისეთი ნაწერები შესული წიგნში, რომლებიც დასაშვებია, რომ ჩვენმა შვილებმა წაიკითხონ და არა ის, რაც თქვათ ხდება დღევანდელ რეალობაში, რის თვისაც. უნდა ყოფილიყო გამოქვეყნებული, თქვათ, არა, არ უნდა ყოფილიყო. წინაპირობას უთხრათ კონკურსის, როგორი? კი, წინაპირობა პირველ ბუკნაჭოზეც და მეორეზეც ეს იყო, რომ არ უნდა ყოფილიყო გამოქვეყნებული, ანუ ჟიურის არ უნდა ქონოდა და წაკითხული ეს ნაწარმოებები. ჩვენ ამიტომაც გავაკეთეთ ბუკნაჭო, რომ ახალი ნაწარმოებები დაიწეროს, სტიმული მიეცეს საბავშვო მწერლებს, იმიტომ რომ ცოტა ისეთ მძიმე თემასაც თუ შევეხებით, ოდნავ რომ რას სწავლობენ ჩვენი შვილები, რითი არიან დაკავებული, საერთოდ რო კითხვა არ უნდათ ბავშვებს, ეს ცალკე თემაა, მაგრამ მე რაღაც იმედი მომეც, აი ბუკნაჭო პროზა იმდენად პოპულარული წიგნი გახდა უცებ, აი ჩემი შვილის კლასელები და რაღაცნაირად, აი მოდი ჩვენ შევაფასებთ და ყველაზე მეტად რომელი ავტორი მოგვეწონება, ის მოგვიყვანე და ანუ ბავშვებს უკვე რაღაც ისე დაინტერესად სხვანაირად და მე მგონია გამართლა მეორე პროექტმაც, მე მგონია რა ნამდვილად გამართლა და გამარჯვებულებიც ისეთები ყავს, რომ მე სანერვიულო არაფერი არ მქონა დაჯილდოების დროს. სანერვიულო როგორც ორგანიზატორს, რაღაც ფინანსური კუთხით, ტექნიკური დეტალები, დანარჩენი ნამბავში ძალიან ამაყივარ და კეთილი ნამდვილად. ჩვენს გამარჯვებულებსაც კითხოთ კონკურსის შესახებ, თითოეულ თქვენგანისთვის, თქვა, აი იღებ თუ არა მონაწილეობას, ნუ საბავშვო კონკურსები იშვიათად თუ მსმენი არ ტარდება. ბოლო პერიოდში ალბათ არ ყოფილა. იშვიათად, იშვიათად და საერთოდ მე კონკურსები არ მიყვარს, იმიტომ რომ ნაწუნები მაქვს ისეთი კონკურსის ერთი პერიოდი იყო რაღაც ისეთი, რომ საბავშვო პროზას შემუშავ ძირითადად.
და სხვაზე არაფერზე. Მარტო საბავშვო პროზა. Ამიტომ მე ვერავინ ვერ მეტყვის, რომ აი რა ლექსებს წერ და მე აქეთ და მე რაღაცა და როგორც კი გავიგე, რომ საბავშვო პროზაშია. Და მე მაქვს 80 პუბლიკაცია საბავშვო პროზის და უმეტესი ნაწილი ბატონი რეზოინანიშვილის დროს ჟურნალ დილაში. Მე ვფიქრე, რომ მე აუცილებლად უნდა მიმეღო მონაწილეობა. Და ამიტომ არ დავაყოლმე, რა თქმა უნდა, და ახალი მოთხრობა დავწერე. ძირითადად მოთხრობებს წერ რეალობიდან გამომდინარე. ბავშვებს არ ვატყუებ. არ შეიძლება ბავშვების მოტყუება. ყველაზე გულწრფელი მკითხველია უნდა იყოს. ხო, რა თქმა უნდა, აი ბავშვმა რომ კითხოს, რომ აბა ეს მაგალითად ვთქვათ, თავი როგორ ლაპარაკობს, უნდა გასცე პასუხი. შეიძლება კითხოს 5 წლიდან უკან ბავშვმა და მაგისთვის უნდა გქონდეს პასუხი და ამიტომ რო ვარ დავიბნე ამ ლაბირინთში მე პირდაპირ ვაკეთებ იმას რომ ისეთი რაღაცები კითხოს და პასუხებს თვითონ მოძებნენ უკვე ნაწარმოებს უკვე თვითონ ძებნიან იმიტომ რომ ეს აი ჩემი ახლა კონკურსში გამარჯვებული მოთხრობა არის ისეთი რომ თვითონ ხედავ რომელი მოთხრობა ეს არის ფანჯარა დიახ აი ეს არის საბავშვო ბაღის ფანჯარა. მე თუ ნებას დამწავ, დაგიკითხავთ. შეიძლება ახლა წავიდეთ. კი, იქნება, თუ ძალიან მოცულობითი არ არის. არა, მოცულობით როგორც სტანდარტულად ორი გვერდია და აი თაბახის პროცესი. რა თქმა უნდა, დაგიკითხავთ ახლა ამას და თქვენ თვითონ ნახავთ, რომ აქ არავითარ მოტყუებას არ აქვს ადგილი. საბავშვო ბაღში დაგვაბრუნებთ ალბათ. რა თქმა უნდა, უკვე მიმიჭიეს 128 საბავშვო ბაღში და თქვენ უნდა გენახათ ეს რო წავიკითხე და ბავშვს სამი გამოსაშვები ჯგუფი იყო, დიდი ბავშვები უკვე. ფანჯარა. რა ფანჯარა? არა ჩვეულებრივად ფართო და ნათელი. მაინც რა მხელა? ახლა გეტყვი. წარმოიდგინეთ 25 ბავშვი, რომლებსაც ყველას ყოფნის ადგილი წვიმის დროს ცხვირი მიაჭლიტოს ზედ, თან უყურონ ბროლის წვეთები, როგორ მოსრიალებენ გამჭვირვალე მინაზე. იმის დროს კი დაორტყონ და ზედ მზეები მიახატონ პატარა ფუმფულათითებით, ხოლო თოვლის დროს იოცნებონ საახალწლო საჩუქრებზე, რომლებსაც თოვლის პაპა მოუტანს აუცილებლად. ძნელი სულაც არ არის მიხვდეთ, რომ ეს საბავშვო ბაღია, მაგრამ საქმე მხოლოდ ამაში არ არის. აბარაშია? ასეც მოგახსენებთ. ყველაფერი ამ გიგანტური ფანჯრის პირდაპირ, ასევე არანაკლებ ფართო და მაღალ გალავანზე მოხდა. დიახ, ალბათ ბევრჯერაც მომხდარა, მაგრამ ვინც მეგობარი არ არის, ვისაც არ უყვარს ისინი, ამას ვერასოდეს დაინახავდნენ. ვიზია ლაპარაკი? ვიზია და ჩვენს უახლოეს მეგობრებზე, ულამაზეს მწვანე თვალება ფისოებზე, ძვირფას საყვარელეზო ძაღლებზე და რა თქმა უნდა ფრინველებზე, რომლებსაც ყოველდღე ხვდებით ქუჩაში თუ სახლში მეზობლებთან თუ ახლობლებთან. ხო და ასე იყო ეს ამბავი. ვამბობ, იყო და არა იყო და არა იყო რა მეთქი. ამას იმიტომ წერ, რომ მე და დანჩო ეს ყველაფერი ჩვენი თვალით ნახეთ. დანჩო ვინ არის? დანჩო დანიელია და სანიკიძეა გვარად. მე კი მისი და სხვების აღმზრდელი ვარ. ამას ვერც კი შევამჩნევდი ფანჯარასა ის რომ არ მდგარიყო. იქ კი იმიტომ მივიდა რომ სანდრო მოატყუა. ნახე თოვლი მოდისო. ისიც მივიდა და მეც მივედი. იმიტომ რომ დავიჯერე. უკვე ოქტომბერი იყო და თოვლზე საუბარი ბევრჯერ ქონია. სხვები ხატავდნენ და მეგონა რომ ვერც გაიგეს ეს ამბავი. რა ვიცი, ამბავი დავარქვა თუ შემთხვევა. მარემ გეტყვი და ის იქნება, თორემ გონი მოთმინება გამუგელია და ეგა. ამბავი თუ სანახაობა ასე დაიწყო. გავიხედეთ და რა თქმა უნდა არც თოვლი მოდიოდა და ერთი ფთილა კი კოღრუბელიც არსად ჩანდა, მაგრამ რა ვხედავთ? გალავაზე ჩვენი თინაკოს კატა არამანი არ მოსეირნობს. თინაკოს სახლი ხომ ბაღის გვერდზეა. თოვლის არ ამოგახსენდა, არამანი კი მოემართება ვთქვი და ფანჯრის რაფას დავეყრდენი. დანჩო კი ვხედავს სიხარულისაგან მოკავს. თინაკოს არამანა მოსეირნობს. ჩაილაპარაკა მან. ჩუმად, ჩუმად, ვერ ხედავ მოიპარება. რაღაცა აქვს ჩაფიქრებული, ხელით ვაჩერებ მას. მაგას რა უნდა გქონდეს ჩაფიქრებული, კვდება სიძილით ის. ეგ ხომ კატაა. დაიცა ბიჭუნი, ვაცადო. ძლივს ვაჩერებ. ყარამანი კი შეჩერდა და თვალი გაუშტერა მწვანე დაბრულ კიპარისის ტოტებს, რომლებიც ზედ გალავანზე ეწოდა ქარი, ოდნავ სულ ოდნავ ურხევდა ულამაზეს წიწვებს. რას უყურებს ნეტა? ვერ მოითვინა ჩვენმა ხუჭუჭა დანიელმა. უცებ ბახ და გალავანზე კაკალი დაეცა. ზედ ყარამანის პირდაპირ.
კატა შეჩერდა. ახლა მოისმა და შხვილი ჩამოეშვა დედა ყვავი მანო. თქვენ გონიათ არ ვიცი რომ ზუსტად ახლა გაიფიქრეთ ნეტას აიდან იცის რომ დედა ყვავიაო? ო და მეც პასუხი მზად მაქვს. ამ ყავს ჩვენ დიდი ხანია ყველა მანო დავარქვით და ზუსტად მან ცხოვრობს მწვანე კიპარისის ხეზე. იცით შარშან ბახალები რომ დააფრთიანა ჩვენ ფანჯიდან უყურებდით. ახლა კი ეს ჩვენი მანო კაკლის ჭამას აპირებს, რადგან უკვე გატეხა. ო და უნდა მეთქვა რომ ყავ მანოს იქვე თინაკოს ჭიშკართან რომ კაკლის ხედგას იქიდან მოახოლმე კაკლები. აბა სხვაგან საწავა. გალავნის ერთ თავში კიპარზე თვითონ ცხოვრობს, მეორე თავში კი კაკლის ხედგას. უი, ყვევი და ეს ჩვენი ყარამანი თანდაკებასავით გაქვავებული რომ ზის და არ ინძრევა, იმაზე ხომ უნდა გითხრათ რამე? ყვავი მანო ფრთებს აფათქუნებდა, კაკლებიდან ნიგოს არჩევდა, ნიშკაპი თან ერთი ორჯერ დაიჩავლა კიდეც. ყვა, ყვაო. კატა ისე ფოტოსურათივით იყო. უცებ კიპარისის წიწვები შეირხა და სამი კარგად მოფრთიანებული ბახალი გამოფანცალდა ერთმანეთის მიყოლებით. მანო დარჩეული ნიგოზი თავისი დიდი შავი ნისკარტით მის წინ მოსია და ბახალებს გემრიელი სამხარი გაუშალა. მერე კატისკენ მიბრუნდა და ნახევარი ტონით დაბლა ყვაო მიაჩხალა. გვეგონა შეეშინდებოდა, მაგრამ არ ფერიც. თვალიც არ დაუხამხამებია. უბრალოდ შებრუნდა, კუდი მაღლა ასია და თითქოს ყვავის ენა გაიგო, დიცულოვნა დაუთმო გალავანი დედა შვილებს. გვერდზე გავიხედე. თურმე ყველა ბავშვი ფანჯიდან უყურებდა ამ სცენას, რომელიც გალავნის თავზე გათამაშდა. და წამოვიდა შეკითხვები. არამაც შეეშინდა მანოსი? იღიმებოდა ლექსო. არა, მანოს შეეშინდა და დაიჩხავლა, პასუხობდა ნინია. ისინი ხომ დიდი ხანია ერთმანეთს იცნობენ, ამბობდა ლიზი. ჩემმა ყარამანმა დაუთმო ხო? შემომხედა თინაკომ. ჩემი ყარამანი კეთილია და იმიტომ რაც შეიძლებოდა დამაჯერებლად თქვა გოგონამ. რა თქმა უნდა, ჩემო კარგო, ის ხომ დღევანდელი დღის გმირია. დავეთანხმე მას და იქვე მოვიფიქრე. დავსხდეთ ახლა ბავშვებო და დავხატოთ ეს ამბავი, რაც დღეს ვნახეთ. დავხატოთ, იყვირეს ბავშვებმა და ახალ თეთრ ქათქათა ფურცლებზე ყველა სიამოვნები დაიწყო ყვავი მანოს, მისი სამი ბანცალა ბახალას და დღის გმირის კატა ყარამანის ხატვა. დღეც ასე მხიარულად ჩამთავრდა. აი ასეთი ფანჯარა გვაქვს. სწორედ აქ ჩვენთან შეიძლება ყველაზე საინტერესო ამბების გაგება. და ნახვაც. აბა თქვენი ფანჯიდანაც გაიხედეთ. აბა გაიხედეთ. ძალიან დიდი მადლობა ქალტონ თინა. ქალტონ თინა ჭეშიას ეს მოთხრობა ფანჯარა გახდა სწორედ ამ კონკურსის გამარჯვებული პირველი ადგილის მფლობელი, რომელიც პირდაპირ ეთერში მოისმინეთ სწორედ ავტორის მიერ წაკითხული და მადლობა თქვენ ამისათვის. საინტერესოა, ხალხო მაია, თქვენი მოსაზრებაც კონკურსთან დაკავშირებით ის ნაწარმოები, რომელიც თქვენ გაგზავნეთ კონკურსისთვის, რას გეტყვით და ნაწარმოების შესახებაც გვეამბეთ. საერთოდ დავინტერესდი იმიტომ, რომ პროზაში, საბავშვო პროზაში ძალიან ცოტა ნაწარმოებები იქნება. ხა ბავშვის ფსიქოლოგია, რა თქმა უნდა, განსხვავდება დიდის ფსიქოლოგიისგან და მისი სული სიმებს რო შევეხოთ, გაცილებით რთული არის ვიდრე დიდი ადამიანების. პატარები უფრო მგზნობიარეები არიან, უფრო ნაზები, სათუთები, ჯერ ერთი არ შეიძლება ყველა თემაზე წეროთ მათთვის. ამიტომ, როდესაც გავიგე, რომ ლიკა ამ კონკურს ატარებდა, აი ძალიან დიდი სიხარულით მივიღე მონაწილეობა და სპეციალურად შევქმენი პატარა ზღაპარი, რომელიც უფრო ატარებს შემეცნებით ხასიათს. მე მინდოდა, რომ ბავშვებს გაეგოთ, აი ვინ არის ფერადი ფანქრები? ფერადი ფანქრები ვინ მოიგონა? საერთოდ ვინ შექმნა? ამაზე ძალიან ბევრი გერმანელი მეცნიერი მუშაობდა თურმე და იყო ამისთვის ქარხნები, გრაფიტით მზადდებოდა ფანქრები და მხოლოდ და მხოლოდ შავი ფანქარი იყო და გული რაც არის ფანქარი. და მე საინფორმაციო პორტალზე აღმოვაჩინე, რომ ეს ფანქრები მოიგონა ვინმე კონტი. და არ იციან ვინ იყო ეს კაცი საერთოდ. ფერად ფანქრებზე, ფერად ფანქრებზე მაქვს საუბარი, დიახ, და იქ წერია როგორ მზადდება, ეწერა, ასე ვთქვათ, ეს ქოქოსიზეც ამატებენ, იქ თიხა, თეთრი თიხა, ყვითელი თიხა და აი ეს ყველაფერი წავიკითხე სპეციალურად და დავწერე პატარა ზღაპარი, რომელიც ჩემი აზრით რაღაც ინფორმაციას აწვდის პატარა ბავშვებს, აი როგორ მზადდება ფანქრები. ეს ფერადი ფანქრები და ეს არის ნამდვილად საჩუქარი ყველა ბავშვისთვის.
Tu ne bas mamcem tavigi. Tavigi seti didi ararista. Kethilo. Aba chavet evit chon tis kapi. Kalian lamaza taks kake tebuli. Es formati qaro ori gwerdi unda qopili. Ori tabak sportseli. Zvel droshi pankari marto imas konda, visats khatva uqvarda. Magram pankris gatva titon aritsodnen da amistvis pankris tleltan midiodnen. Ai rogorc kuis mtleltan an mezuvestan. Ამიტომაც იმ ქალაქში ფანქრის მთლელი დიდი ცნობილი კაცი იყო. ყველაფერს უყვარდა ხატვა და მშობლები მას ხშირ-ხშირად აკითხავდნენ. პატარა გოგონას მოუნდებოდა მამლის ან წიწილის დახატვა და დედა მაშინვე გარბოდა ფანქრების მაღაზიაში ფანქრის საყიდლად. მერე კი ფანქრების მთლელს მიაკითხავდა. ამ პატარა ბიჭუნა ატირდებოდა ფანქარი ვეღარ ხატავსო და ახლა პატარა ბიჭუნას мама გარბოდა ფანქრის მთლელთან. ფანქარ წვერი წაუთალეო. Панкребиц ისეთი პატარა კი არ იყო როგორც დღეს, უფრო დიდი, ხშირად რომ არეულოდ მშობლებს ფანქრის მთლელთან, იმიტომ რომ მათ სხვა საქმეებიც ჰქონდათ. ერთ პატარა ბიჭუნას, რომელიც ამ ქალაქში ცხოვრობდა, არც დედა ჰყავდა და არც мама. ამიტომ ფანქრების მთლელთან მარტო დადიოდა. ხატვა ძალიან უყვარდა და რა ექნა. ბებია მოხუცი იყო, სიარული უჭირდა და იმას ხარ შეაწუხებდა. დაჭდებოდა ბიჭუნა ფანქრის მთლელის ოთახში და ელოდებოდა თავის რიგს. Зриадებდნენ და ტრიალებდნენ ფანქრები ოსტატის ხელში, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, მაშინ ყველა ფანქარი შავი იყო. გარიდან ზოგი ყვითელი იყო, ზოგი წითელი, ზოგიც მწვანე, ზოგს ყვავილებიც კი ეხატა, მაგრამ გული ყველას ნახშირისა ედო, ან უფრო სწორედ გრაფიტის. ზოგჯერ საათობით იჯდა ბიჭუნა ფანქრების მთლელთან და აკვირდებოდა მის საქმიანობას. ხანდახან კაცი დახმარებას თხოვდა ხოლმე, თუ ძალიან დიდი ფანქარი ჰქონდა წასათლელი და უჭერდა ბიჭი ფანქრის ბოლოს, ხარს შეუდგავდა. Машин ფანქრის თლელი ეტყოდა, იცი რამდენი მხატვრის ფანქარს გაუნია ჩემს ხელში? თავიდან ვერ ემჩნევა ბავშვს, კარგი მხატვარი დადგება თუ არაო? როგორაო? ეკითხავდა კონტი. ასე ერქვა ბიჭს. როგორაო და გულმოდგინე, ბავშვის ფანქრები კვირაში ორჯერ მაინც მოაქვს წასათლელად. ზარმაცების კი თვეში ერთხელო. გავიდა წლები და ოსტატი დაბერდა, შვილი არ ყავდა, რომ მისთვის ესწავლებინა თავისი ხელობის საიდუმლოებები. ამიტომ კონტის გადაულოცა თავისი საქმე. ახალგაზრდა კონტი გულმოდგინედ შეუდგა თავის სამუშაოს შესრულებას. მოდიოდნენ მშობლები, ზოგჯერ ბავშვებიც მოყვებოდნენ დედმამას. ძალიან უყვარდა ახალგაზრდა ოსტატს ბავშვები, უნდა და რამეთი გაეხარებინა. გოგონების ფანქარს ბავთას გაუკეთებდა, ბიჭების ფანქრებს პატარა გემის ღუზას ამ ცხეს დაკიდებდა. ათგომის დღესასწაული მოდიოდა. ქალაქის მთავარ მოედანზე ენდროი ხარშებოდა და წითლად იღებებოდა კვერცხები. მაშინ იფიქრა კონტი, ნუ თუ არ შეიძლება ფანქრები სხვადასხვა ფერის იყოს და საათგომო დაურიგო ბავშვებსო. მას ოსტატმა ფანქრების დამზადების საიდუმლოც გაანდო. ამიტომაც გრაფიტის მხნილს წითელი თიხა დაუმატა. აზილა ბწინვალებისთვის ქოქოსის ისეთიც შეურია. ბავშვებს გაეხარდებოდა და ჰოი საოცრება. ღუმელიდან გამოღებული ფანქრის გული წითლად დალაპლავდა და ქაღალდზე წითელი ხაზები გაავლო. გული მიეცა კონტის, ახლა თეთრი და ყვითელი თიხა დაუმატა გრაფიტს და თეთრი და ყვითელი ფანქრები მიიღო. გულმოცემულმა ნატურალური საღებავები პიგმენტები ჩაამატა ფანქრის ფხნილში. ზედ პარაფინის სანთელიც ჩაადნო, ღმერთმა დალოცოს ჩემი საქმეო და მისი ოთახის ხის თაროები ფერად-ფერადი ფანქრებით აივსო. იმ აღდგომას ქალაქის ყველა ბავშვმა მიიღო საჩუქრად ფერადი ფანქრები. ფურცლები ფერად-ფერადი ნახატებით აჭრელდა. ზოგმა ძირითადად გოგონებმა ნაირ-ნაირი ყვავილები დახატეს, ბიჭებმა გემები და ნავები, იმიტომ რომ მაშინ მანქანები ჯერ კიდევ არ არსებობდა. ეს ამბავი 300-400 წლის წინ მოხდა. მას მერე ყოველ აღდგომას იმ ქალაქის ყველა ბავშვი საჩუქრად იღებს ფერად ფანქრებს. მათ კონტის საჩუქარი ეწოდება. ძალიან დიდი მადლობა ქალწონა მაია, მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ აღნიშნული მოთხრობაც, რომელიც აგვიკითხა ავტორმა, კონკურსის გამარჯვებული გახდა. მეორე ადგილი უნდა გავაშხეროთ აუცილებლად სტუდიაში არ ყავს, მაგრამ იხვის ჭუკი მუტას თავგადასავალია. ქალბატონი სალომე არ იმყოფება საქართველოსში არის. აქედან მისარგებლობთ შემთხვევით და მიულოცავთ, რა თქმა უნდა. მე მიულოცავთ, პირადად ვერ მიულოცავთ. ჩვენთან დიდი მადლობა. როგორც უკვე თქვით, კრებულიც გამოიცემა კონკურსთან ერთად და ალბათ ბევრს დაინტერესებს სახელწოდებას თვითონ კონკურსის. შევახსენოთ, ვინც არ იცის, მათ ვუთხრათ. ახლა ფიქრობდი თუ გავიხსენებდი ლექს. ვერაფრით, ის რომ შემეშალოს ავტორი მომკლა. ბატონი ედუარდო გულავა, ყოველსათვის საყვარელი საბავშვო და არამხოლოდ საბავშვო პოეტი. მოვიკითხავ ედუარდს. ედუარდს ჩვენს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით და კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას ვეტყვი, რომ ესეთი არაჩვეულებრივი ლექსიდან კი, ლექსიდან ბუკნაჭო.
რაღაც დასაწყისი მახსოვს, სულ მახსოვს, რაღაცნაირი ისეთი მელოდია გამლექს, რომ სულ ისე ჩემთან ერთად დადის ხოლმე და თან სულ ბუკნაჭოზეა საუბარი და სხვა გზა არც ფელის ფეისბუკი ბუკნაჭოზე. ხაუბრობს და სახლშიც სულ ბუკნაჭო და ბავშვები ძალიან ბედნიერები არიან და დიდი მადლობა ედუარდს ამ სახელისთვის. წინა ეთერშიც მახსოვს, რომ მოუყევით ეს ისტორია და ახლაც შემძლია ჩულებრად გავაჟღერად, რომ ედუარდს დაურეკე. რაჭაში ვიყავით პროექტი გქონდა და აი ესეთი კონკურსის იდეა გვაქვს გქონდა რა სიტყვით ან ედუარდზე დიდი საბავშვო პოეტი ჩემთვის არ ვიცი ძალიან სუბიექტური რაღაც არის აი ცოცხალი ლექსები ცოცხალი საბავშვო პოეტი ვისთვის უნდა დამერკა თუ არა ედუარდის რა სიტყვით ქონდა და სწორად მოხდის რა სიტყვით კი არა სახელიც ვიცი უკვე და ეს სახელი უპირობოდ აი არ გვიფიქრი ასე ვიღას უნდა ეფიქრა ბუკნაჭო თან ბუ სიბზნის სიმბოლოა და ეს იყო აი ძალიან მე გარეკანი აუცილებელი. ეხლა ესეც მინდოდა მეკითხა გარეკანი იგივე იქნება და სავარაუდოდ შემდეგი წიგნებიც ასეთ იქნება, უბრალოდ შეიძლება ფერები შეუცვალოთ. ეს არის ელენე ყოლბაიას ნამუშევარი. ელენე ყოლბაია არის მაიკო მიქაია, პოეტ მაიკო მიქაიას შვილი. და მაშინ პირველ ბუკნაჭოზ ესე დაგვეხმარა. და აღმოჩნდა ისეთი კარგი ნახატი ეს რომ მეორე და მგონი სამუდამოდ იქნება ეს გარეკანი. შეიძლება ბავშვებმა იფიქრონ ცოტა მოსაწყენია, მაგრამ ფერებს შეუცვლით რაღაც და რაღაცნაირად ყველა ისე დაიწყეს. მხარდაჭერა თუ იქნება მომავალში და ამასაც უნდა შევეხოთ, იქნებ სათამაშოს გამოვიდეს. სათამაშოები, არა, სათამაშოები არის ბოკს. კი, ჩვენი მეგობარი ლელა აბრამიშვილი, რომელმაც ხათა შორის ნახატია ჩუკა ქალბატონ თინას. დიდი მადლობა ლელა. ლელამ შექმნა პატარა ბუკნაჭოები. ეს ჩვენ Facebook-ის გვერდზე ეს ინფორმაცია ბუკნაჭო ჩვეულებრივად ბუკნაჭო შეიძლება მოიძიოთ. ნახეთ პატარა ბუკნაჭოებიც გვაქვს და წიგნები რა თქმა უნდა მართალია ამ წუთში უკვე ძალიან შეზღუდული რაოდენობით არის გაყიდვაში. პირველი ბუკნაჭო ჩვენ არ გაგვიყიდია. შეზღუდულები ვიყავით პროექტიდან გამომდინარე. ახლა უკვე გვაქვს უფლება რომ თავიდან ქონდა უფლება თავიდან დაგვებეჭდა და ძალიან მიხარია რომ რეგიონებში არის ძალიან მოთხოვნა რამდენიმეს მივაწოდეთ, მაგრამ ფიზიკურად მეტი წიგნი აღარ გვაქვს, რომ იქით გავგზავნოთ აქაც ითხოვენ. და რა ვიცი, მე მიხარია, რომ ჩვენმა ბავშვებმა შეიყვარეს ბუკნაჭო და ძალიან გამიხარდება, აუცილებლად გამიხარდება, რომ შემდეგი ბუკნაჭო ძალიან მალე დაანასტება. შემდეგი იქნება, როგორც ვთქვით, პროზაც და პოეზია, ხო? კი, ერთად გვიდა. პირველი იყო პოეტური კუთხით, მეორე ნაწილი არის პროზა და როგორც უკვე თქვით, ალბათ ერთობლივი კუთხით. ვიდა რომ ბავშვი იპოვის ამ პროზაშიც და პოეზიაშიც ყველა ასაკის ბავშვი იპოვის თავის საკბილოს, ესე რომ ვთქვათ. საერთოდ ყველა ბავშვი არ არის ბავშვი და არც ყველა დიდია დიდი. ეს ნოვალისმა თქვა, იმიტომ რომ ხანდახან არის ხო რომ ბავშვი გელაპარაკება და დიდია უკვე. და ხანდახან არის ხოლმე რომ დიდი გელაპარაკება და ეს ბავშვობაში არის. მე მაგალითად ძალიან დადადის და ხან გადმოდის ბავშვობა. ძალიან. მე მგონი ზღაპრები ყველას გვიყვარს. უფროსებს უფრო ყოველს ბავშვობაში ყვაბრობთ. ყვაბრობთ ბავშვობა. ზღაპრები და საბავშვო მოთხრობები საკეთეთ. მინდა რომ წარმატება გისურვოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ, რომ ვისაუბროთ ლიტერატურაზე, მწერლობაზე, პოეზიაზე, განსაკუთრებით საბავშვო მწერლობაზე, იმიტომ რომ როგორც უკვე თქვით, შედარებით ნაკლები ყურადღება ეთმობა ხოლმე ქართულ ავტორებს და ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ამ წარმატებას, ასე მეორე ადგილს ჩვენ ადრეს შემოქმედებითი ჯგუფის სახელით ულოცავთ და გემშვიდობებით კეთილი სურვილი. დიდი მადლობა.